ამუშებას უცხოეთ ის ახალი ამბებით განვაგრძობთ. მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვმა 12 მილიონს გადააჭარბა. ოფიციალური მონაცემებით ვირუსით სულ 542000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. ანტირეკორდის სათავეში შეერთებული შტატებია მეორე ადგილზე, ბრაზილია, მესამეზე კი ინდოეთი. Coronavirusit inficirebulta raodenobit soplioshi klav sheertebuli shtatebi liderobs. Kveqanashi COVID-19-is 3 millionze meti shemtkhveva gamovlenili. Virusma ukve imsvertla 134000-ze meti adamiani. Gamojamtelda 1.400.000-ze meti patsienti. COVID inficirebis machvenebli soplioshi meori adgelzia Brazilia. Gasuli dghegamis ganmalobashi coronavirusit kveqanashi 1200-ze meti patsienti gardaitsvala. Gamovlinda inficirebis 44000-ze meti shemtkhveva. Jamshi Braziliashi COVID-19-is 1.700.000-ze meti shemtkhveva aghritsquli. Gardatsulta saerto raodenoba 67000-s aqarbebs. COVID-19 gamovlinda kveqnis prezident Jair Bolsonaro-sats, romelits atskhadebs rom preparat hidroksilorokinit pqurnalobs. მათ ვინც ჰიდროქსილქლოროკინის წინააღმდეგ გამოდის, მაგრამ სხვა ალტერნატივები არ აქვს, მინდა შევატყობინო, რომ თავს კარგად გძნობ და ამ პრეპარატის გამოყენებით და ღვთისწყალობით კიდევ დიდხანს ვიცოცხლებ. COVID ინფიცირებულთა რაოდენობით რუსეთს გაუსრო ინდოეთმა და მესამე პოზიციაზე გადაინაცვლა. ბოლო 24 საათში ქვეყანაში COVID-19-ის 23000-ზე მეტი შემთხვევა დადასტურდა. დღეისათვის კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი ინდოეთში 750000-ს აღწევს. ეპიდემიოლოგი რთულია სერბეთში, რის გამოც ხელისუფლებამ საკარანტინო შეზღუდვების გამკაცრება გადაწყვიტა. პრეზიდენტმა ვუჩიჩმა პარასკევიდან ორ შაბათამდე კომენდანტის საათი დააწესა, რასაც ქვეყნის დედაქალაქ ბელგრადში მასობრივი არეულობები მოყვა. დემონსტრანტებსა და სამართალდამცველებს შორის შეტაკებისას ათობით ადამიანი დაშავდა. დაშავებულთა შორის ჟურნალისტებიც არიან. სოფლიო სამყარო ლაბორატორიებში კი კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაზე მუშაობას განაგრძობენ. ცნობილი ხდება ისიც, რომ პრეპარატ რემდესივირს ინჰალაციის სახითაც გამოიყენებენ. კომპანია გილიადის წარმომადგენლების თქმით, პანდემიის დროს რემდესივირის მოხმარების ეფექტურობა დადასტურდა, რის შემდეგაც დღის წესრიგში ამბულატორიულ პირობებში მისი პოტენციალი შესავლის აუცილებლობა დადგა. ამერიკულმა კომპანიამ პრეპარატის საინჰალაციო ხსნარის სახით გამოყენების კლინიკური გამოცდა უკვე დაიწყო. ექსპერიმენტში მონაწილეობა 60-მდე მოხალისე იღებს.